როგორ უნდა მივიდნენ ოპოზიციური პარტიები არჩევნებამდე, კონკრეტული კონფიგურაციები ჯერ ცნობილი არ არის. პარტიების ნაწილი ერთიან სიამს ემხრობა, ზოგი კი რამდენიმე ცენტრის არსებობის აუცილებლობაზე ლაპარაკობს. ყველა მაინც თანხდება ერთზე, რომ ქართული ოცნების დასამარცხებლად კოორდინაციას ალტერნატივა არ აქვს. ამ საკითხებზე მსჯელობენ საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელშიც ოპოზიციონერი ლიდერები მონაწილეობენ. მრგვალი მაგიდის თემა: ქართული პოლიტიკა, რისკები, აღქმები და რეალობა. განიხილავენ, რა გავლენას ახდენს საქართველოს საარჩევნო ლანდშაფტზე გლობალური კონკურენცია. ლუკა ხაჩიძე კონფერენციის პარალელურად ესაუბრა პოლიტიკურ ლიდერებსა და ანალიტიკოსებს. Я конференции ეს ნაწილი რაც გულისხმობს პანელურ დისკუსიას საქართველოსში დემოკრატიის კუთხით არსებული გამოწვევების შესახებ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო ამ პანელური დისკუსიის სპიკერები არიან ოპოზიციონერი პოლიტიკოსები მისი მოდერატორი კი არის ფორმულას ჟურნალისტი გიორგი თარგამაძე თემატიკა არის საკმაოდ მრავალფეროვანი და მათ შორის აქცენტი როგორც ჩანს ამ მრგვალი მაგიდის ფორმატში აქცენტი გაკეთდება ოქტომბრის არჩევნებზე შესაბამისად ჩვენ ამ დისკუსიის დაწყებამდე ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ვკითხეთ მათ როგორ წარმოუდგენიათ არჩევნებში მონაწილეობა, ანუ როგორია მათი შეფასებით ოპტიმალური და რაც თავარია ეფექტიანი კონფიგურაცია იმისათვის, რომ ოპოზიცია მოახერხოს და სახლში გაუშვას ოლიგარქის პარტია, ანუ სახელისუფლებო ვერტიკალში აღარ იყვნენ ქართული ოცნების ლიდერები. როგორც ჩანს და ეს ამ დისკუსიის დაწყებამდე გაკეთებული კომენტარებითაც დადასტურდა, საერთო ერთი სიას მაინც უფრო აქტიურად ლობირებს გამარჯვების კოალიცია, ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმაშენებელი. ოპოზიციონერ პოლიტიკოსთა ნაწილი თავს იკავებს, რომ დეტალებზე ისაუბროს, ანუ მათ როგორ წარმოუდგენიათ, როგორ უნდა იყოს წარმოდგენილი ოპოზიცია ოქტომბრის არჩევნებში. ნაწილი კი აქცენტს აკეთებს გამსხვილებაზე, ანუ რომ შეიქმნას, როგორც თავად ამბობენ, 2-3 პროდასავლური ცენტრი და რომ ამომრჩევლებს ჰქონდეთ მათ შორის არჩევანის უფლება. თუმცა, როგორც ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, აქ მნიშვნელოვანია რისკების გადაზღვევა და მთავარ რისკად ისინი ასახელებენ მაგალითად იმას, რომ რომელიმე პროდასავლურმა ოპოზიციურმა პარტიამ არ მიიღოს 5%-ზე ნაკლები, რაც იმას გულისხმობს, რომ შემდგომ უკვე ეს ხმები წავა ქართული ოცნების ყულაბაში. რადგან ჩვენი რესპონდენტები თანხმდებიან, მიუხედავად იმისა, როგორ წარმოუდგენიათ ოპოზიციის გამარჯვების ფორმულა, არის ის, რომ ხელისუფლების ოპონენტებმა უნდა დაიწყონ კოორდინაცია, უნდა შეიქმნას კონკრეტული მექანიზმები იმისათვის, რომ მოხდეს ოქტომბრის არჩევნების დაცვა გაყალბებისაგან, მათ შორის, როგორც ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, ამ ნაწილში ძალიან დიდი აქცენტი უნდა გაკეთდეს საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობაზე, ასევე ისეთი მექანიზმების ამოქმედებაზე და შემუშავებაზე, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ოქტომბრის არჩევნები გამოხატავს საბოლოო ჯამში ქართველი ხალხის რეალურ ნებას. გამარჯვების ფორმულა მდგომარეობს იმაში, რომ არ დარჩეს არც ერთი ოპოზიციური პარტია, რომელიც ვერ შეძლებს გადალახოს 5%-იან ბარიერს. ეს არის თავარი ამოცანა. დანარჩენი როგორი კონფიგურაცია იქნება, ორ ჯგუფად იქნება სამად წარმოდგენილი ეროვნული ოპოზიციური ძალები, ეს დამოკიდებულია თვითონ პარტიებს შორის მოლაპარაკებებზე, მაგრამ თავარი არის ის, რომ არც ერთი მათგანი არ დარჩეს 5%-იანი ზღვრის მიღმა. პირველი და საუკეთესო გზა არის შეთანხმების მიღწევა. იმიტომ რომ დრო ძალიან ცოტა არჩევნებამდე და ვფიქრობ პოლიტიკურმა პარტიებმა როგორი ფორმით იქნება ეს არავი არსებითი. თავარია მიაღწიონ შეთანხმებას. ეს იქნება ერთიანი სია თუ ორი პოლიტიკური ცენტრი ოპოზიციიდან თუ სამი. მნიშვნელოვანია რომ ეს მალე გახდეს ცხადი, იმიტომ რომ მერე მათ შეეძლოთ საკუთარ ამორჩევლებთან საუბარი იმასთან დაკავშირებით თუ რას გააკეთებენ. რასაც უყურებ ვითარებას, ერთიანი სიის პერსპექტივა არ ჩანს. ამიტომ ალბათ უმჯობეს იქნება დროზე მოხდეს მინიმუმ ორი ასე ვთქვათ სერიოზული ოპოზიციური პლატფორმის გამოკვლევა. მიუხედავად იმისა, რომ ერთობის საჭიროება ისევე როგორც თანხმობა ქვეყნის სუვერენიტეტის და ევროპული მომავლის მისამართით არსებობს, მე მეჩნია რომ ერთიანი სია არ არის ოპტიმალური და არ მოიყვანს ყველა ამომრჩეველს მიუხედავად ასე სასიცოცხლო არჩევნებისა. სხვადასხვა ბევრი ფაქტორის გამო შესაბამისად ფიქრობ, რომ რამოდენიმე სია, თუმცა ერთობა საკეთების იგლი ისევე როგორც ერთობა ხმების დაცვის კუთხით არის ის შესაძლებლობა, რომელიც თითოეულ მოქალაქეს მისცემს თავისუფლად შესაძლებლობას აირჩიოს ის პარტია, რომელიც მასთან ახლოს დგას და ერთად შეძლოს დავიცვათ ჩვენი ევროპული მომავალი.
კაცრი და მკაფიო რეკომენდაცია არის, რომ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს შორის იყოს მეტი კოორდინაცია, გვეუბნებიან პოლიტიკის ექსპერტები, რომელთაც ჩვენ ვესაუბრეთ ამ კონფერენციის ფარგლებში. მათ შორის არიან ისეთებიც, რომლებიც ფიქრობენ, რომ გამარჯვების ფორმულა გულისხმობს საერთო სიას, ნაწილი ამ ფორმულას არ ეთანხმება და ისინი აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია ამომრჩევლებს ჰქონდეთ არჩევანი და რომ პოლიტიკური ოპოზიციური პარტიები უნდა დაჯგუფდნენ მათ შორის ღირებულებების და ასევე რეიტინგების მიხედვით, რათა მოქალაქეებმა ხმა მისცენ სასურველ ჯგუფს ღირებულებებიდან გამომდინარე. ჩვენი რესპონდენტები, პოლიტიკის ანალიტიკოსები ასევე აცხადებენ, რომ ოპოზიციამ უნდა გააკეთოს აქცენტი ამ პროცესში დასავლელი პარტნიორების ჩართულობაზე, მათ შორის ბუნებრივია დაკვირვების პროცესზე აკეთებენ ისინი აქცენტს და ზოგადად მათი თქმით არჩევნები არ არის მხოლოდ ხმის მიცემის დღე, არამედ პროცესი, რომელიც მას წინ უსწრებს და აქედან გამომდინარე მათივე შეფასებით პარტნიორები ძალიან აქტიურად უნდა დააკვირდნენ წინასაარჩევნო გარემოს, მათ შორის როგორ იმუშავებს მედია ამ პერიოდში და რამდენად თავისუფლად მოახერხებენ არჩევნებზე დაკვირვებას და ასევე წინასაარჩევნო გარემოს კონტროლს. მესამე სექტორის წარმომადგენლები ამ ნაწილში, როგორც იცით, ძალიან სერიოზული კითხვები და გამოწვევები გააჩინა რუსულმა კანონმა. იცით რა, შეუძლებელია რომ კონდეს რაიმე რეცეპტი, ხო? ყველა ის სცენარი, რომელიც განიხილება, ყველას აქვს თავისი დადებითი და თავისი უარყოფითი მხარეები. ჩემი პირადი აზრი არის, რომ გამარჯვება, კონდეს აზრი შეიძლება რაღაც უმოჩი შემეცვალოს კიდეც, ხო? აი მოცემულ სიტუაციაში, რომელშიც ახლა ვართ, მე მგონი რომ ფორმულა ყველა მინუს 1, ყველა მინუს ივანიშვილი არის ის ფორმულა, რომელიც დაგვამარცხებინებს ავტორიტარულ რუსულ რეჟიმს საქართველოში. რისკებს ხედავ, რომ დაიკარგება ხმები და საბოლოო ჯამში ეს ხელს შეუწყობს ქართული ოცნების გამარჯვებას. ამას მე კი არ ხედავ, ამას ელემენტარული ლოგიკა და მათემატიკური დათვლები გვიჩვენებს. კონფიგურაციები საბოლოო ჯამში პარტიებმა უნდა გადაწყვიტონ, თუმცა ძალიან ძლიერი რეკომენდაცია იქნება ის, რომ მაქსიმალურად მსხვილი პარტიები დაჯგუფდნენ ერთად, მაქსიმალურად მეტნაკლებად არამეინსტრიმული პარტიები დაჯგუფდნენ ერთად. ეს შეიძლება მტკივნეული პროცესი იყოს ოპოზიციური პარტიებისთვის. ჩვენ არ გვაქვს ისეთი პოლიტიკა, პოლიტიკური კულტურა, რომლის მიხედვითაც თანამშრომლობა როგორც წესი არის ხოლმე უმტკივნეულო და პროფესიონალური, თუმცა ახლა იმდენად გადამწყვეტი, იმდენად ნიშნულზე ვართ, ეგზისტენციალურ ნიშნულზე ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის გადარჩენისა, რომ მგონია, რომ ამისთვის საგანგებო რესურსი უნდა გამონახონ პოლიტიკურმა პარტიებმა. არავინ არის როგორ განვითარდება მომავალში მოვლენები, იმიტომ რომ ასეთი სტიგმატიზაცია საზოგადოების, რაც ამ კანონიდან გამომდინარე ხდება და კიდევ მომავალში მოხდება, ბუნებრივია ხელს არანაირად არ უწყობს ვითარების გაუმჯობესებას. ზორდღიანი კონფერენცია ორგანიზებულია საქართველოს უნივერსიტეტის და უსაფრთხოების პოლიტიკისა და ნაციონალიზმის ცენტრის მიერ. გუშინ ექსპერტებმა იმსჯელეს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე, მათ შორის რა გამოწვევები არის ამ ნაწილში. ახლა კი, როგორც უკვე გითხარით, მიმდინარეობს მრგვალი მაგი და ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მონაწილეობით, სადაც საქართველოსში დემოკრატიის კუთხით არსებული გამოწვევების შესახებ მსჯელობენ სპიკერები ამ მრგვალი მაგიდის ფორმატში. Arian opozicioneri politikosebi.